Strasbourgis სასამართლოს გადაწყვეტილებას პოლიტიკოსები დღეს დილიდან ეხმაურებიან. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ სტრასბურგის სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებამდე მიხეილ სააკაშვილის საკითხის მოხსნა ქვეყნის ინტერესია და მიაჩნიათ, რომ ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვანია და დებულებები ინტერპრეტირების საშუალებას არ იძლევა. Ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად დროებით, ასე ვთქვათ, ღონისძიების ნორმებს ძალიან იშვიათად და გამონაკლის და ძალიან განსაკუთრებულ შემთხვევებში იღებს ხოლმე ევროსასამართლო, ამიტომ რეალურად ის, რომ ძალიან მოკლე დროში სწორედ მიიღო საერთაშორისო დამცველთა ჯგუფის მიერ ეს მოთხოვნა, განიხილო და შესაბამისად დაადგინა დროებითი ღონისძიების ნორმები, ეს არის უმნიშვნელოვანესი. სტრასბურგის სასამართლომ ამ ეტაპზე არ მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება და მან დაავალა მთავრობას მიაწოდოს სრული ინფორმაცია სააკაშვილის ჯანმრთელობაზე, იმ პირობებზე, როგორშიც ის ყავთ, როგორ ზრუნავენ მის ჯანმრთელობაზე და საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს 24 ნოემბრის შემდეგ. Და ჩვენი ქვეყნის ინტერესია არა სააკაშვილის და მისი პოლიტიკური მხარდამჭერების და არა თუნდაც მთლიანად ოპოზიციის, არამედ ქვეყნის ინტერესია, რომ იქამდე ეს პრობლემა გადაწყვეტილი და მოხსნილი იყოს. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მიხეილ სააკაშვილის საქმეზე დროებითი ღონისძიების შესახებ მოთხოვნაზე გადაწყვეტილება მხარეებს გაუგზავნა. სასამართლოს მიერ გამოგზავნილ წერილში ვკითხულობთ, რომ სასამართლომ საქმეს პრიორიტეტი მიანიჭა. ასევე სასამართლომ საქართველოს მესამე პრეზიდენტს შიმშილობის შეწყვეტისკენ მოუწოდა და სახელმწიფოს მოსთხოვა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის ამჟამინდელ მდგომარეობაზე ინფორმაცია მიაწოდოს. ქართულოცნებაში აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლება სტრასბურგის სასამართლოს პატიმარ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას მიაწვდის. Რაც შეეხება სტრასბურგის სასამართლოს იმ ეპიზოდს, სადაც ის ითხოვს ინფორმაციას თუ როგორია პატიმარ სააკაშვილის მდგომარეობა, ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი და გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ჩვენ მივაწოდებთ იმ რეალურ სიტუაციას, რაც არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებითაც და მისი როგორც პატიმრის უფლებების დაცვასთან დაკავშირებითაც. ეს ძალიან კარგად იციან ჩვენმა პარტნიორებმაც, მისმა ადვოკატებმაც და საქართველოს საზოგადოებამაც, რომ მისი უფლებები როგორც პატიმრის არის მაქსიმალურად დაცული და მიხეილ სააკაშვილი საქართველოში 1 ოქტომბერს ჩამოვიდა. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო პენიტენციურმა დაწესებულებამ საქართველოს მესამე პრეზიდენტი გლდანის ნომერ 18 სამკურნალო დაწესებულებაში საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ 8 ნოემბერს გადაიყვანა. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია. სახალხო დამცველი განცხადებას ავრცელებს საქართველოს პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებული კადრების შესახებ, სადაც ჩანს, თუ როგორ გადაიყვანეს მიხეილ სააკაშვილი 18 სამედიცინო დაწესებულებაში. ომბუდსმენის განცხადებით, პატიმრის სიშიშვილის მის ღირსების შემლახა მდგომარეობაში ყოფნის კადრების დაუფარავად გავრცელება არანაირ საჯარო ინტერესს არ ემსახურება და ეს შეიძლება ემსახურებოდეს მხოლოდ მის დამცირებას. გარდა ამისა, ომბუდსმენის განცხადებით, ეს მასალა ადასტურებს, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი სამკურნალო დაწესებულებაში მოტყუებითა და მისი ნების საწინააღმდეგოდ გადაიყვანეს. გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერებზე მოკლევა დაიწყო სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმაც და ფაქტს განცხადებით გამოეხმაურა. ტექსტში აღნიშნულია, რომ კატეგორიულად მიუღებელია იუსტიციის სამინისტროს მხრიდან ამგვარი პრაქტიკის გაგრძელება. ინსპექტორი მოუწოდებს სახელმწიფო ორგანოებს სასწრაფოდ შეწყვიტონ მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის პერსონალური ინფორმაციის დარღვევით ნებისმიერი მასალის გავრცელება.